ინგლისურის მასწავლებელთან მივდივარ. Ის ქალაქგარეთ ცხოვრობს. Ფეხით იქამდე მისვლა შეუძლებელია, ამიტომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი უნდა ვისარგებლო. Ეს ნიშანი მიუთითებს, რომ აქ ავტობუსის გაჩერებაა. Autobus, trotuarze de alode. Zisa o natuze, arga da huidet. Es sa shishia. Radgan gachere bisas autobusi trotuar sua hlodeba. Rom gzas hua mankanef da utmos. Tam gzaris moher heblot avides salmash. Autobusia asupra șua anucana care da șeizleba. Ține care bim zaurebiș ceamosului stvizaris gangusnile. Care bși tithan saruda gavcerdet. Șuens garda scoang zaurebiș unde amovides. Garda amisa care bis mecanicul ta hurvisa șeizleba rame daizianot. Strapat gada inosvet țin, da tavi supali adgali daigavet. Autobusit tavi da asupra unde aigzat. Შესაძლოა მსხოლს მოულოდნელ დამუხრჭება მოუწიოს. Ამიტომ აუცილებელია თუ არ ზიხართ, სპეციალურ საკიდარს ჩაედინოთ, რომ თავის დაჭერა შეძლოთ. Გახსოვდეთ, მოხუცებსა და ინვალიდებს დამუხრჭების დროს ყველაზე მეტად უჭირს თავის დაჭერა, ამიტომ მათ ადგილი უნდა დაგვთმოთ. Ეს თავაზიანობაცაა და უსაფრთხო მგზავრობისათვისაც აუცილებელი. Აქ ახლოს ჩემი მასწავლებელი ცხოვრობს. Შემდეგ გაჩერებაზე უნდა ჩამოვიდე. Დროა ჩასასვლელად მოემზადო. Ახლა წინა კარებისკენ უნდა წავიდე. Მადლობთ. Გახსოვდეთ, არასოდეს არ უნდა შემოუაროთ ავტობუსს, არც წინა, არც უკანა მხრიდან. Გზა რომ უსაფრთხოდ გადავკვეთოთ, საჭიროა მოძრავ მანქანებს კარგად ხედავდეთ. Ამიტომ დაველოდები სანამ ავტობუსი წავა და ქუჩას მერე გადავკვეთავ.